ბატონებო და ქალბატონებო, მე მოველ რათა გული ჩემი შემოგთავაზოთ საოცარი არაჩვეულებრივი ტრიო გვყავს, სამი მუშკეტერი და დარტანიანი მევიქნები. მაგრამ არაუშავს ყველაზე მთავარი ის არის, რომ ეს სამი არაჩვეულებრივი ადამიანი ჩემთან გადაცემაში სტუმრად მოვიდნენ: გიორგი ცხადაძე, ანდრია გველესიანი და დაფა ლონდარიძე. როგორ ახარ ჯიგრებო და ოქროებო? როგორ ვიქნები, როგორ ვიქნები? კარგად უნდა იყოს. ისეთ ადამიანთან ვარ და ისეთ გადას. ახლოს მიკროფონთან. კარგად ვარ ყველანი. ლონდარ შენ რას ეთქვი? ძალიან პოზიტიურ ადამიანთან ვარ და შესაბამისად ჩვენს ისეთი ფონი შეიქმნა უცებ და ძალიან ზუსტად აი რო არ უნდა დავიდარდოთ ეგრე ვარ. ამიტომ ერთმანეთს ნახვა ხო გაგვიხარდა, შენი ნახვა გაგვიხარდა და არ დაიდარდოს რომ ვესტუმრეთ, ესეც ძალიან გაგვიხარდა. კარგი ხარ ცხადა. ლამაზი ხარ. ყველაზე მთავარი რა არის? ლამაზი ვინჯობდის. ორივე ნი ძალიან ლამაზო, პროსტო აი ეს ბიჭი ანათებს შუაში როა. ეგეც ჩართულია თუ არ ვწდები? თუ არა, აბა მიარტყი ხელი. არ არის ჩართული, მაგრამ ესე იგი ეს არის. ეგ არის. აქეთა და იქეთა. ძმებო, მითხარით, ჯერ როგორ ახართ? კარგად, მე ვფიქრობ, ანუ ეხა ესეთ პერიოდია ზოგადად რომ კარგად რო ხარ, ცოტა ისე ჟღერს რა, მაგრამ ვცდილობთ რომ კარგად ვიყოთ, უფრო ეს იქნებოდა მართებული პასუხი, ხო? მე რასაც Facebook-ზე უყურებდი ხა შენთან მიმართება შენ გვერდზე ის რომ ბაკურიანში ასეთი ამბები ქონდა ლონდარასთან ერთად, ნუ გიორგის დატვირთული მთელი საოცარი ბათუმური ვოიაჟები და თავისი ანგელოზი და შემოქმედებითი წინსვლები და ძაო მე კარგად ახართ. ეს კარგია. არ უშ ამხრევ პანდემიას. ამხრევ კი. ძალიან კარგი და სამი მუშკეტერის ფაბულაზე მომიყევით. 1000 2000. ესე იგი, სამი მუშკეტერის მოდი დავიწყეთ ბარე მე, იმიტომ რომ მე შევყარი ეს სამი მუშკეტერი. ანუ ხო, ნუ ჩვენი მეგობრობიდან გამომდინარეა, იმიტომ რომ როგორც მე და ცხადო მოვდივართ პირველი კურსიდან ერთად და ვართ მსახიობები, იგივე გიორგი ცხადაძე, ასევე მე და დათო ლონდარიძე მოვდივართ მუსიკალურად ერთად, იგივე ლონდარა ჯეოსტარიდან, რომელიც 2011 წელს იყო და დაახლოებით ეგრე 2010-ში ჩაუბარეთ, ხო ჩვენ? ანუ 2010-2011 წლიდან ჩვენ სამნი ერთმანეთს ვიცნობთ და მე და ცხადო რაღაცებს მაიმუნობდით იქ. ხო, კი, მუსიკალურად, სამსახიობო სფეროში და ამ შემდეგ და მოკლედ გადავწყვიტეთ, ესე ვთქვათ, შენ და ცხადო თეატრშიც ერთად ახართ, თეატრში ახვადერის თეატრში. პირველ კურსზე რომ ახსოვს, ანდრია თაუზი გიტარით შემოვიდა თეატრალურში და ელვის პრესლით, აი იქიდან რომ გავიცანეთ ერთმანეთი, მას შემდეგ ერთად მოვდივართ და მართლა ერთმანეთისთვის ვარ ძალიან ახლო ადამიანები და ძალიან ძვირფასები, იმიტომ რომ არა მარტო მეგობრობა გვაკავშირებს, არამედ საქმიანადაც ურთიერთობთ და აი ახლა სხვათაშორის ნაშემდეგთან მოვიდეთ. ეს მეთაც მოვიდეთ სხვათაშორის თქვენთან სტუმრად, აი ამ ერთმა პროექტმაც ეს ერთგვარი გაგვაერთიანა კიდევ ერთ. ამაზე აუცილებლად ვისაუბრებ. მოუშლათ თავისი ისტორია ხო ამ რაც გვექნება პრემიერა ამ სიმღერას, საიდან წამოვიდა და როგორ განვითარდა. კი ბატონო, აი ეს პირველი რაღაცა ესეთი პატარა ნაკვესი, რაც თქვენ ორმა, აი თუნდაც სტუდენტობის დროს რაღაცა წაიღიღინეთ, აი ლონდარაც იქვე იყო და აბა მოიცა ეგ აკორდია, ეს აკორდია და აი რა იყო თუ გახსოვთ. ლონდარა ხედა როგორ სწორედ აღმის, ეგ აკორდია, არა ის აკორდია. აი ეკაცია ლონდარა. ხო და მართლა ეგრეა, იცი რა არის? პირველი მე მგონი იყო ჯეისონ მრაზი. ხო, ანუ მასში ძალიან ის იყო, ეს უცხოური ჰიტი იყო, I am yours რო არის. Well you don't know me, you better off. ეგ და მე და ცხადო მიქ კახონი არ ქონდა მაგ პერიოდში და ქონდა ეს კუბები როი. თეატრალური კუბები, ანუ ისი საშუალებაც ქონდა, ერთი დანგრეული გიტარა ქონდა, რომელიც ანდრია უკრავდა და ერთი დანგრეული კუბი ქონდა. 4 სიმი ქონდა ეგ გიტარას. და აი ეს რაღაცნაირად შვებოდით იმას, რომ მუსიკა გაგვეჟღერებია და იქიდან მოიწამლეთ რას. მე უკვე იყო ჯეოსტარი, სადაც ლონდარა შემოგვიერთა, მე უკვე არის მის ვაკაციის ხმა, კაცო, მარტო თითები კი არ უნდა ჟღერდეს მაგის. აი ეს განსხვავებული იყო ნამდვილად, ეს ადამიანი იმკუთხით რომ 12 მონაწილეში ეს ელვის პრესლი დაუნახეს უბრალოდ და ის მერე შე რა ვიცი. დავდივართ ესე ის ფანეთზე ვითარდება, ვითარდება და რა ვიცი. ერთად ვითარდებით, თავარია ეს და კეთილი და პატიოსანი ძმებო, აი ეს შეხმატკმილებული ამბავი, რომელიც დღევანდელ დღეს იყო სამი მეგობრის ეს არაჩვეულებრივი ჰანგები და რაც ყველაზე მთავარია, ის ჩეშმარიტი მეგობრული სიტყვა, რომელიც სტუდენტობიდან მოყოლებული მოდის დღემდე მოგყვება და რა ვიცი, მე მგონია რომ ისე მღერი ხართ, რომ სულ ერთად ახართ. კი,
Yes, იცერა აი ჩვენთვის თავარი ღირებულება არის მეგობრობა რა, იმიტომ რომ აი ამის გარეშე რაღაცნაირად არაფერი ახდება, მე მგონი, იმიტომ რომ ყველაფერი საქმეც ესეც ისიც რაღაცნაირად აი მეგობრობიდან გამომდინარეობს, იმიტომ რომ შემოქმედი ადამიანებისთვის კიდე ცოტა ისეთია, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ რაღაცნაირად არც ერთი არ ვართ ისეთი, ეხლა დათო ცალკე, ანდრია ცალკე, მეც ცალკე, რომ ეს მეგობრობა არ არის ხოლმე ზედმეტად რაღაც გადაზრდილი მხოლოდ და მხოლოდ ასუფრები, ანდროსტარება, ან ასე შემდეგ, ესეც რა თქმა უნდა თავისი ადგილი უჭირავს. მაგრამ აი ძალიან მნიშვნელოვანია რაღაც ამ ყველაფრის დაბალანსება, იმიტომ რომ ყოველთვის როცა ერთმანეთთან ხვდები, ერთმანეთს ხვდებით, საუბრობთ ან შემოქმედებაზე, რა თქმა უნდა, ეხლა მე და ანდრია უფრო ხშირად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თეატრში თითქმის ყოველდღიურად, ნუ პანდემიამ რა თქმა უნდა ხელი შეგვიშალა, რომ რა თქმა უნდა ეხლა თეატრი ყოველთვის ან მუსიკაზე საუბრობთ, ან ისევ სპექტაკლზე, ან თეატრზე, ან გადაღებაზე, ან ასე შემდეგ და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეგობრობა და საქმე რაღაცნაირად ერთად როცა ერთხება ერთმანეთს. ჯგუფელები ვართ, ხო, ჯგუფიდან ერთად მოვდივარ. ე, კიდე თან ჯგუფიდან ისე აეწყო, რომ მესამე კურსს ამთავრებდი, რომ მოხდი თეატრში, ახმეტელში, მე რო მეოთხე და ამთავრე 9-დოც მოვიდა. მაიკოც ჩვენთან არის, ჩემი მეუღლე, ჯგუფიდან ვიყავით რამდენი კაცი ერთ თეატრში. ანუ მოკლედ აი ძალიან ისე მეგობრები, ესე ვთქვათ, მოხდით ერთად კიდე თეატრში და ერთი დიდი მეგობრული მოხდია. ხო, ანუ აი მართლა ძალიან ბევრს ნიშნავს რა, ლონდარას დამეთახება, რომ კიდე სხვა რამეა, როცა მეგობარი გიდგას გვერდით შენივე საქმეში და აძლიერებთ ერთმანეთს. ნამდვილად ორი აზრი არ არის. კი ბატონო, დათო, შენ მითხარ ახლა ამ ორი ბუმბერაზი ლომკაცის გვერდ ახლოს ახლოს სამკაცის გიტარის ხმის გარდა ხმა გამიგონე კაცო ახლოს მიიტანე და აბა რა რამ კითხეთ როგორ გრძნობ თავს ორ მთას შუა ზღვასავით როგორ არის აი ზუსტად ამის აღნიშნავი და რომ აი ზუსტად ის მეგობრობა გვაქვს აი ცხადაძე მზუს ძალიან კარგად თქვა ის რომ აი ზედმეტად არ უტვირთავთ რაღაცეებით, რომ რაღაც არ გაგწდეს. აი ზუსტად იმ რეპეტიციებზე, აი ზუსტად ის მომენტებია ხოლმე, ან კონცერტისთვის ცოტა ადრე ვიმზადებით, ერთი დღით ადრე, მერე იქ წინასწარი მზადებები გვაქვს, მერე იქ რაღაც პატარა ჩაი პიციებიც გვიყვარს, ყავის დალევაც რაღაც, მერე პატარა ჭორაობაც გავჭორავთ იქ ვიღაცეს. ამ თლათმასე არ იქნება გაჭორვის ამბავში, მაგრამ ძირითადად შემოქმედებითად აი მართლა ის დარეკავს, აი ნახე რა ფრაზა რა სიმღერა აბალონდა რამაზე არანჟირებას როგორ ფიქრობ და აი ეს შეხმატკმილებულები ვარ. მე ყველაზე მეტად პანდემიური რეპეტიციები მიყვარს რა. რაღაც პროექტზე ვმუშაობდით, იქ მედა ლონდარა ერთად, სადაც ნუ მთელი მუსიკალური ხელმძღვანელობა ლონდარაზე მქონდა თავიდან ბოლომდე. ძალიან კარგი პროექტი იყო და იმედია საომავად გამოვა. და აი მახსოვს რომ აი რა ქნახო იცი, იმდენად ჩაკეტილი ხარ და აი ესე რა Facebook-ის Messenger-ში ქონდა გახსნელი ვიდეო და აი ესე ყოველ საღამოს მიდიოდა. აი აბა ეს ნახე, აბა ეს ნახე. აი ესე რა, არა, მე მგონი ეს აი გაკორდი ხო გითხარი, ნუ იღებ და აი ძალიან სიმართლე რომ ზუსტად იმ პანდემიის პერიოდში აი ის რომ მივხვდი რომ სახში უნდა ყოფილიყავი, აი რაღაც პროტესტი გამიჭდა საკუთარ. ორმა გადავტვირთე, სულ გარეთ ვიყავი სპეციალურად. მოი 9 საათს არ იმშობდა. ზუსტად ამასობაში გამოვნახე ის მომენტი, რომ მეთქი აი რა ვაკეთო. მუსიკა მინდა ძალიან დიდი დოზით და უცებ იქ რაღაც ბავშვები ავიყვანე, იქ ვიღაცებს ამეცადინებ რაღაც იქ ინტერნეტ. ხო და აი რაღაც ახალი პროფესია აღმოვაჩინე რა, ეგრე რო ვთქვათ რა, აი ამ პედაგოგია ხო ჩვენი ლონდა რა. როგორ მაინტერესებს. აი ხა ყველაფერს სწავლა შეიძლება რაღაცა ონლაინ, მაგრამ მუსიკას როგორ აი ეს როგორ ხდება რომ არა, მუსიკას ლაივში ასწავლის. ონლაინ მე მასწავლი და აკორდი. ეს უნდერკინდი ყოლია. ეგრეა, აბა. ძალიან კარგი, მე ვხედავ. ხო, შენზე რო რაღაც
არმაცადე. არა, მე ხოდა მაგას ვამბობდი, ხე მე უნდა დამემატებია, იმიტომ რომ ძირითადი რაც კი გვაქვს ჩვენ ცხადოს შექმნილი ახალახალი ვერსიები სიმღერებისა, გიორგობის თვე, გემი და ასე შემდეგ, ყველა აბსოლუტურად პანდემიის დროს მოტანილია და მე ყველაზე მეტად მაგალითად გიორგობის თვე მიყვავს, იქ პატარა ნეტა რა ხდება თან მაგამში. და მაგამში. ხო, აი ამ თემაზეც მინდა ვითხრა, ორივენი აი ეს მოწამლულები ხართ, მე სამჯერ მოვიწამლე უკვე. ხო და სამივენი ლონდარაც ხო ხელი ამბები ყველანი მოწამლულები მოვიწამ მოწამლული ადამიანები მე კარგია კაცო ღმერთმა მოგწამლოს დიდი ხანი და ბევრჯერ კიდე ამ დარგში მე შვილებს გულისხმობ მითხარით ეხლა აი როგორია მოწამლული ადამიანისთვის აი ზემოქმედება როგორია ხა იმ წამალს რომელსაც შვილი ქვია აი იცი რა არის აი ველაშა აი რაც არ უნდა აი ახსნა ეს ყველაფერი რომ აი რა მაგარია რა აი ვერასოდეს ისე ვერ გააგებინებ ადამიანს რეალურად მართლაც რა არის ხა მე შენ სამივე პატარას ვიცნობ მაქვს ეს ბედნიერება და მართლა სასწაულები არიან და ყველა მამას ალბათ თავის შვილს განსაკუთრებულად უყვარს აი ჩემთვის მაგალითად შენ გიორგობისთვის ახსენ წეღარ ფიქრობ რომ თუ რამეს ვაკეთებ საერთოდ აი ან ამ პროფესიაში რამე გამიკეთებიან რაღაცა ვფიქრობ რომ ეს ყველაზე ღირებული რამ იყო რაც გავაკეთე ჩემს ცხოვრებაში იმიტომ რომ გონია რომ აი რაღაცნაირად ის მასთან ერთად რაღაც სიმღერის გაკეთება სიმღერა რა ღუღუნებს ხო იდეაში აა და აი ეს პირველი ხმები ჩემთვის არის ალბათ ყველაფერი იყო რაც იყო ჩემს ცხოვრებაში და აი იგივე ბედნიერება გვაქვს ყველას რა იმიტომ რომ აი ანდრიას ალექსანდრე და აი და თათო შულზე საერთოდ გავგიჟდი, იმიტომ რომ ამასაც რეპეტიციაზე მყავდა. სამი თვის ხდება ეხლა შუჩი. უი, ეს ახალი მოწამული ყოფილა, ბაცო. ერთი თვე არის სხვაობა ჩვენში. მუსიკა როგორ უყარს, იცი? აი ამას უყარს ეს ჩახუჭუჭებული აკორდები და იმას ის მუსიკაზე ისე გიჟდება 4 საათი რეპეტიცია ყოდა, წერდით ამ სიმღერას. ბავშვი არ გაინძრა საერთოდ, უბრალოდ გვისმენ და ან ეძინა. შენ ახლა ბავშვი ბაკურიანის კონცერტებზე რო იქ დინამიკთან, ანუ იქვე იყო და მაინც რო აი არ ძალიან ხო აი კარგად იძინებს რა აი ამ ხმაურში და მუსიკაში და ამ ბავშვში. კი, როგორც ეს რახმანინოვა, ახი ბეთხოვენი, ანუ ეს ტიპები როგორც ოდნა თქვია, ხო, ყავს ლონდარას ხო და SSD-ს ვთილობ ხო. არა, ეს ძალიან კარგი, ესე იგი ბავშვი უკვე განსაზღვრულია თავის პროფესიასთან მიმართებაში, უკვე განსაზღვრება აი საქმეარა. ესეთი გზელი ტიპები. მიყავს უკვე თავისისკენ. სამისკენ წაი. ახლა ტრიოში ვარ და მე შვილებს ერთად რომ ტრიოში მოვსვენ. 6-ში მოვსვენ. 6-ში იქნება ძალიან მაგარი. ძმებო, მე მოველ რათა გულიჩები შემოგთავაზოთ. ეს კეთო და კოტედან არის. მე მოველ რათა. მე მოველ. გულიჩები შემოგთავაზოთ. რათა გულიჩები შემოგთავაზოთ. აა, რისთვისაც მომბრძანდით? დღეს ეს საოცარი იმრალოს მის მაგვარმა და რამიშვილის, ოთარ რამიშვილის არაჩვეულებრივი ჰანგი, რომელიც აი ძია უთარმა კარგა ხნის უკან დაწერა და რომელიც ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ თელმა შოუ ბიზნესმა მოატარა თავის ხორხს, თიც, კლავიშს, გონებას და რაღა თქმა უნდა ყურს, მაგრამ ეს ვერსია საკმაოდ ისეთი განსხვავებულია, საკმაოდ რაღაც პატარ-პატარა მარგალიტები აქვს, თუნდაც ლონდარიდან გამომდინარე, თუნდაც ცხადოდან, თუნდაც ანდრიადან და ეს სამმა მუშკეტერმა ძალიან მაგარი ალექსანდრე დიუმას ლამაზი ციგნი გადაფურცხლა, გადაფურცხლა ოთარ რამიშვილის შექმნილი. აი, როცა ესეთ სიმღერას აკეთებ, რომელიც ძალიან გადაღიჭილი შეიძლება იყოს, გადაღიჭილი როგორ არის ოთარ რამიშვილი, მაგრამ ძალიან ბევრს აქვს ხო ნამღე. უფრო მეტად რაღაცნაირად, ანუ პასუხისგებლობა არის, რომ არ დაუკარგო ის ხივლი, რა ხივლიც ჰქონდა ამ სიმღერას და თან რაღაც ახალი გააკეთე, ხო? ერთხელ თუ ნამღერი ხმე, ორჯერ მესამეჯერ ეგივე სხვარი მღერ. აქედან გამომდინარე, აი რაღაცნაირად ვეცადეთ, რომ გავკეთებია რა შეიძლება, სადად, ლაღად და მე მგონი რომ ის ჩანაფიქრი მიიღებულია რაც ჩანაფიქრი ჰქონდა. საკმაოდ ლაკონურად რო ავწეროთ ამ სიმღერის ისტორია, მე და გიორგი ცხადაძე ამ სიმღერას ღეროდით თეატრალურ უნივერსიტეტში, სხვა შორის პირველი დუეტი იყო, აი ქალის ზღვის პირას დგას, რომელიც ერთად ვიმღერეთ, ხო გეუბნებოდი ეს უკრავდა კახონის მაგიურად იმ შავ ესე ვთქვა კლუბზე, რომელზეც ვიჯექით ხოლმე. და შეგეთ რაღაცა ვწყვილდით ხოლმე და მე მეტალის ხმას იღებდა. უამოღებული იყო ისე ჩვეულებრივი ხმა ხო. მე უკრავდი მოკლედ 4 სიმიან გიტარაზე და აი ზუსტად ისე რა არის ჩემი აზრით, ასე ვიტყვი რა, რამ განაპირობა რომ აი განსხვავებულია და აი ის რითმიკა რაც ზუსტად მაშინ იყო, ანუ იმაზე ავაგეთ ეხლა უკვე როდესაც სამნი ერთად გადავწყვიტეთ მოკეთებინა. ანუ აი ეს პირველი ნაპერწკალი რა, ასე ვიტყოდი რა, როდესაც აი ჩვენ
ესე ვიმღერეთ მაშინ სტუდენტობისას. აი ზუსტად ხმებშიც ზუსტად როგორც ქონდა მაშინ გაშლილი, აი ეს არ დაუკარგეთ, ანუ ის პირველი დედანი ესე ვიყოდი რა და ამაზე ავაგეთ უკვე ის რომ მერე დაგვემატა გიორგი ღაღანიშვილი, ძალიან ნიჭიერი ბიჭი, კახონზე კახონი არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, ანუ ჩემი ლონდარის გიტარები არის კახონი არის, გიორგი შეიკერზე უკრავს და ანუ ესე შეიკრა მთლიანობაში ხო და რას თავარია ყველაზე მნიშვნელოვანია რომ აი გიტარების აი გიტარები არის რა გონდარას ძალიან დიდი წვლილია ის რომ იქ რაღაც აი ეს ორი გიტარის თავიდანაც ესე იცი თანხლები ხო აი რაღაც თავისის დაიჭირა რა აი იმ დედანმა იმ პატარა ნაპერწკალმა რაც შემიდა ცხადოსგან გამომდინარეობდა და შემდეგ უკვე ლონდარას შემომატებამ ფიქრობ რომ ძალიან ბევრს ალბათ იმედი თელი სურათი შეკრა ფაქტიურად ესე შეიძლება ითქვას გიორგი სულ ის არის რა ქვია ეს მე პირველი სიმღერა არ არის ოთარამიშვილის რაც შენ გააკეთე ხო? არა, ანუ ერთად რაც გააკეთე. მე პირველი გვაქვს ხო? არა, ისე ოთარი სიმღერები კი მე ძალიან მიყვარს ოთარი შემოქმედება, ალბათ მე 4-5 სიმღერა იქნება რომელიც ჩაწერილი მაქვს, იმიტომ რომ ერთი ხატრი სიმღერა ხატვარი ხო მაგაზო? მე ანუ სტუდიური ვერსია იყო, მე იყო არტისტია შენი. კი, ოღონდ შემთან არ არის ეს. კიდე იყო ერთი სიმღერა და ნუ ერთ მოკლედ ოთარი სიმღერა, აი რა ვიცი, ჩვენ ძალიან ძალიან ახლობელია ჩვენთან. კი ბატონო, ხო აი ძალიან მართლა მეც არ შემილია რა თქვა რომ ანუ ბაბუა ჩემის უახლოესი ძმაკაცი იყო, შანიძეზე ვერელი იყო და ერთად იზდებოდნენ და მე მახსოვს რომ კასეტების პერიოდი რო იყო და 02 ყავდა რა ბაბუა ჩემს და აი რაღაც კუსტარულად ჩაყენებული მაგნიტოფონი და აი ძლევს რო იშოვებოდა. რევერსი რო ქონდა. ხო, აი ბავშობიდან უსმენდი სწორედ აი იმ პირველ კასეტას, რომელიც ოთარამიშულმა და აი მართლა თავმა შემილია თქვა რომ აი იმ ჰანგებზე გავიზარდე რა, პირველი რასაც აი კასეტა რო უსმენდი იყო სწორედ. და პირველი იწებოდა ფუტკარით, მე მგონი, რაღაც აი გიტარის რაღაცა და კი, აი სასწაული პერიოდი იყო მართლა და არ ვიცი მე აი ძალიან მიხარია რომ მომიწია რა ეს შეგრძნებები რა, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი არის ოთარამიშვილი. ნამდვილად გეთანხმებით. ლონდარ, უყურე რა მაინტერესებს ყველაზე მეტად? აი ამ ორ კაცში თუ იყო რაღაცა ისეთი, რომ ვთქვა სიტყვაზე ან ანდრიას რაღაცა ფრაზა არ მოგწონდა, ან გიორგის რამე ფრაზა არ მოგწონდა, ბიჭო, არა, აი ბიჭო, არ გააკეთოთ რა ეს რა. იქნება რაღაცა ნახე, ორივე როგორ დაიძაბა ნახე. ორივე როგორ. აი როგორ იყო, იცი? სტუდიაში მივედით, ნუ რა თქმა უნდა და დაიგვიანეს, როგორც დღეს. მარა ისე არაცაცობები იყო ახლა. არა. მივედით, ვიცოდე, ნუ ადრე მქონდა ერთად დაკრული ნამღერის რაღაც და უცებ მივედი და იქ ამ ორი თუ ორ საათ ახლოვარში რაც შეიკრა რა, უცებ რაღაც იდეები. მაგრამ ნუ იყო იქ რაღაც ფრაზები, არა ესე არ ხნა, ესე ხენი, ო არა, კაია, აი მოდი აქ ცხადომ დაამთავროს, იმიტომ რომ რაღაც ესე უჟღერს, აქ შენ დაიწყე, აქ რაღაც სოლო უცებ ანდრიამ რაღაც არ რაღაც სოლოს უკრავდი მახსოვს. მან და მითხრა რომ არ ვიციო რამდენად ბანალურიაო, მაგრამ აი ისეთი რაღაც გააკეთე. აი რაღაც ძალიან მარტივი რაღაც იმე რაღაც ტარარარი გენიალურია და ჩავდა. აი უცებ რა წა, აი მართლა ძალიან მალე ჩავწა, 2 საათში ჩავწერეთ, მათათოც იღებდა მონაწილეობას ჩემი შვილი რომელიც დავიდა და მე ძალიან თბილად ეცინა რაღაცები და აი ეს შეიკა, უცებ რა, ის არაჩვეულებრივი ბიჭიც უცებ დაადო, აუღო და ესე გავიტანეთ რა. ესე იგი ძალიან კარგი და ესეთი ახლებური შეიძლება ითქვას ოთარამიშვილის აი პატარ-პატარა მარგალიტებით, ახალი მარგალიტებით შემკული სიმღერა. გიორგი ცხადაძე, ანდრია გველესიანი, დათო ლონდარიძე და იმ ბიჭის სახელი დაგვარი? გიორგი ღაღანიშვილი. გიორგი ღაღანიშვილი, მარიკონა ღაღაშვილი. ბაღაშვილი ხო არ არის? ბაღაშვილი. არის შილო თუ ბაღაშვილია თქვი, რა პრობლემაა? აი, უცას ფაქტორი სწორედ გიასთან ქონდა ეს სატელევიზიო. აა. კი, ეს ვიცით. მარიკასთან ჩაიწერათ, კაცარავასთან. კეთილი და პატიოსანი. ბატონებო, მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ეს ტაში თქვენ, თუ გესმით, აქედან ეს ერთი ტაში, კიდე მეორე ტაში იქნება, ეს მეორე ტაში. მანდაც ის მსგავს ნაუშნიკებში დახარ. წარმატება მინდა გისურვოთ, იხარეთ, იმრავლეთ, კიდე მესამე ტაში იქნება ანდრია რახაშენა.
წარმატება მინდა გისურვოთ, იხარეთ, იმრავლეთ და რაც ყველაზე მთავარია, როგორც თიკა ფაცაცია ეთქოდა ხოლმე, არ გაჩერდე. მაშასე, ბატონებო და ქალბატონებო, იმრავლოს მისმა გვარმა, ოთარ რამიშვილის არაჩვეულებრივი სიმღერა, ანდრია გიორგი დათო და საოცარი არაჩვეულებრივი ხეცი სიმღერა, რომელსაც ქვიას გული უმღერის გულს. მე კი გემშვიდობებით, ზუსტად 5-10 წუთით შემდეგ შემოგიერთებით. ეთერში იყო ლაშა რამიშვილი.